ფიზიკური უნივერსიტეტის შესახებ როგორც იტყვიან, ოდითგანვე უამრავი ხუმრობა დადის. გეპეიშნიკებიც თვითონ იცინიან რატომღაც ჩამოყალიბებულ კლიშეებზე. თუმცა თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტი რომ იყო და ყოველთვის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული უმაღლესი სასწავლებელი იქნება, ალბათ არავინ შეგვედავება. თვითმმართველობა ყოველწლიურად სტუდენტებისთვის უამრავ კულტურულ ღონისძიებას მართავს. ამჯერად კონცერტით სწავლის დაწყება პირველ კურსელებს მიულოცეს. ეს კონცერტი ეძღვნება პირველ კურსელებს, იმიტომ რომ ჩვენ თვითმმართველობამ გადაწყვიტეთ, რომ რაღაცა ხალესიანად დაგვეწყო წელი, იმიტომ რომ ხალესიანად შემოსულიყვნენ გპ-ში, ეგრევე ძახით ყველანი. გპ-ში ეს ბავშვები და უფრო დამოხტულები იყვნენ, როგორც დღევანდელი კონცერტია დამოხტული. არ ვიცოდით, რომ ჯგუფი მგზავრების არსებობა სწორედ ტექნიკურ უნივერსიტეტს უნდა ვუმადლოდეთ. აღმოჩნდა, რომ გიგიმ და ბიჭებმა ერთმანეთის სწორედ აქ გაიცნეს. ვსწავლობდი, ჯერ ჩავაბარე ტექნიკურ უნივერსიტეტში, მერე ჩავაბარე თეატრალურში, ორივე დავამთავრე. აქაც ძალიან მაგარი იყო და თეატრალურშიც ძალიან მაგარი. აქ გავიცანი მგზავრები, ანუ აქ შევიკარით ტექნიკურ უნივერსიტეტში და ამ უნივერსიტეტის დამსახურება ჩვენ რომ ვართ ერთად და კონცერტი კიდევ ერთმა გეპეიშნიკების ჯგუფმა ურსამ გახსნა. მართალია, ეს უკანასკნელი ჯერჯერობით მგზავრების მსგავსად წარმატებით ვერ დაიკვეხნის, მაგრამ ყველაფერი წინაა. რომ არა, გეპეი ჩვენ რა თქმა უნდა ვერც რეპეტიციებს ვერ ჩავატარებთ და თავისთავად აქედან გამოდინარე, რომ ვერც ჩვენ რეპერტუარს ვერ შევქმნით. რომ ჩვენ აუცილებლად წარმატებლები გავხდებით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიშრომებთ იმისთვის და თავს არ დავზოგავთ, რომ წარმატებლები ვიყოთ. ოთხი ვოკალი ვართ, კი. დანარჩენი საკრავებზე, სხვადასხვა საკრავებზე უკრავთ. რეპეტიციებზე ხდებით და ეს კომპოზიციები, რასაც გავიტანთ ხოლმე კონცერტებზე, ხდება ჩვენს მიერ შექმნა. თავის უფალი ფრანის სცენაზე გამოჩენას შესაბამისი ოვაციები მოჰყვა. სწორედ მათი სიმღერების ფონზე მივაკითხეთ სტუდენტებს. ძალიან კარგები არიან. მიხარია, რომ სტუდენტი ვარ და მიხარია, რომ ტექნიკური უნივერსიტეტი ვარ. ძალიან მაგარია ეხლა და მომავალში რა იქნება არ ვიცი. ეხლა მაგარია. შაშანაც ასეთი კონცერტი ჩაატარეს და ყოველ წელს ასე არის. გვიხარია, როცა სტუდენტები ჩვენთან ხდებიან და ყოველთვის კარგად ხდებით. ბოლო დროს ელიტარული სასწავლებლების სტატუსი გადასახადი თანხების ეკვივალენტურად იზრდება. უმაღლესებიც იხსნება და იხურება. ტექნიკური უნივერსიტეტი კი 1917 წლიდან მოყოლებული 100,000-ობით სტუდენტს ზრდის.